ის ჩემი შეყვარებულია. Am sitrops qiro da sigherulisgan gashqentelio Vitali Zdorovetskiy 2018 წელს ჩემპიონთა ლიგის ფინალში. Ეს თამაში გაიხსენეს არა მხოლოდ Tottenham-ისა და Liverpool-ის შეხვედრის გამო, არამედ გოგონას სახელობთ კინსი ვოლანსკის თამბეჭდავის ერბილის გამო. ამერიკელმა გოგონამ მაშინ მთელი მსოფლიო დაიპყრო სულ 24 საათის განმავლობაში. მისი ინსტაგრამის პროფილმა დაიწყო ასობით ათასი გამომწერი საზრდა. 2010 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალი. დაწყებამდე ერთ-ერთი გულშემატკივარი შევარდა მინდორზე და გაიქცა მოედნის შუაში მდებარე მსოფლიო თასისკენ, ქუდით ხელში. Როგორც აღმოჩნდა, ის ცდილობდა ქუდის გაკეთებას თასზე, მაგრამ საბედნიეროდ დაცვამ შეეჩერა, სანამ ამას გააკეთებდა. Მომხდარის შემდეგ 7 ადამიანს ერთად გაჰყავდა მოედნიდან ფეხბურთელების თვალწინ, რომლებიც უკვე გამოსასვლელად ემზადებოდნენ მოედანზე. მსოფლიო ჩემპიონატის თასი ყველაზე ძვირად ეგრებული თასია სპორტებს შორის. ის უკვე ოქროსგან შედგება და 6 კილოგრამს იწონის ღირებულება დაახლოებით 160 000 დოლარში ადგენს. ასე რომ დაცვის ესეთ რეაქცია შეგვიძლია გავიგოთ. Ai am moment ce ordine cu ce mat chiar că megare mișe și cu ce mat chiar imar tali o tmuză metorme de tuță și ordă magră mașină mi ro agresie mega risca manduki o coie or metri ani perat canieni tauia nu cu iroda cu ce mat chiar sta șem de miutite droze gasului o moednida o coie sta na cu ce spală și ieși de vodă tunța cu ce mat chiar mahtun mi tatăvă moedani da chide am pot apri șem de care adecvat ma cu ce mat chiar ma potri gard restau și o coie rișem de gaz ma uzie tfat și sot muza metorme de tuță și ecueta Matchi Niderlandebsa da Portugalia shoris mohta ragats uazroba 62 tsutse gulshematkivarma telefonit khelshi meirbina Cristianustan da undoda mistvis tuchebshi ekosnan Ronaldo moasrot da saxe sheabruna magram es qolaperi araris sanam mamakatsi videos ighebda moedanze gamochta meore gulshematkivari romelits ubralot chaekhuta Ronaldos da zarmateba usurba magram artses aris qolaperi sanam stewardebs gaqqavdat isini moedanze chndeba mesame gulshematkivari romelits astreps Ronaldostan mislas ris shemdegats gaqqavt moednidan pegburtelebistvis moedanze qovnats rtulia gulshematkivrebi მოსვენებას არაძლევენ. მსგავსი შემთხვევის თავიდან ასარიდებლად ზუსტად 3 წუთში რონალდოს მოუწია ცვლილებაზე გასვლა. Ახლა კი ვისაუბრებთ გულშემატკივარზე, რომელსაც უბრალოდ მოედნიდან გასვლა არ უნდა. საქართველოს ჩემპიონატის მატჩში არსაიდან გამოჩნდა მხიარული მეგობარი. Ძაღლი იმდენად ბედნიერი იყო, რომ ყველანაირად ცდილობდა ყურადღების მიქცევას. დაინახა, რომ მასთან თამაში არავის უნდოდა. გადაწყვიტა ცოტა კროკი დაერტყა მოედანს და შემდეგ მიირბინა მეკარესთან. მეკარე ხელით აჩვენებდა, საით უნდა წასულიყო, მაგრამ ძაღლმა აღიქვა ის, როგორც თამაში. Შემდეგ დაწვა მინდორზე, გადაბრუნდა და ელოდებოდა, როდის მოეფერებოდა. მეკარემ დააყოვნა ცოტა ხანი სტიუარდების მოსვლამდე, რასაც კი ახლა ნახავთ ნამდვილად არ მოგეწონებათ. Საბოლოო ჯამში ძაღლის გაყვანა დავით ხურცილავა მოახერხა მასთან თამაშის მეშვეობით. ეს კი ნამდვილად უცნაური გამოსვლაა ჩემპიონთა ლიგის ჯგუფური ეტაპის გასვლითი მატჩი პანათინაიკოსის წინააღმდეგ. ბერძნული კლუბის გულშემატკივარი შევარდა მინდორზე შუა თამაშის დროს, გაჩერდა მესის წინ და ღიმილიანი სახით შუა თითი აჩვენა. გულშემატკივრის მხიარულება დიდხანს არ გაგრძელებულა, მაშინვე მოორდნენ სტიუარდები და გაიყვანეს ის. ფეხბურთი ეს ერთ-ერთი ყველაზე ემოციური სპორტია სპორტებს შორის, ამ წოდებას ინარჩუნებს რა თქმა უნდა გულშემატკივრების დახმარებით. ზოგი ნერვიულობს ტრიბუნებზე და ტელევიზორებთან, ზოგი ცდილობს მოედანზე შევარდნას, მთავარია რომ ისინი ამას სხვადასხვა მიზნისთვის აკეთებენ. ზოგი უბრალოდ უხდება, ზოგი გაურკვეველია რატომ აკეთებს ამას, ზოგს კი უბრალოდ ცნობადობის ამაღლება სურს.